ახალციხის საჯარო სკოლის მოსწავლეები ფაბლა ბილიაუნის ორგანიზებით გამართული ჰაკათონის ციფრული განათლება მომავლისთვის გამარჯვებულები გახდნენ. ისინი გურჯაანის ტექნოპარკის ბენეფიციარები არიან. გამარჯვებული გუნდი მეტრიქსის ხუთი წევრი გოგონაა. ისინი არდუინოსა და ელექტრონული კომპონენტების ხუთ ნაკრებს მიიღებენ საჩუქრად. ტექნოპარკი კი მათ კვლავ დაეხმარება სასწავლო უნარების გაუმჯობესებაში. Ჩვენი პროექტი იყო ციფრული გლობუსის იდეა, ინტერაქტიული გლობუსის იდეა, რომელიც გავიმარჯვეთ და რა თქმა უნდა დიდი გამოცდილება იყო აი ამ პროცესში მონაწილეობის მიღება, იდეაზე მუშაობა და აი ამ საზოგადოებაში ყოფნა. რამდენი ხანი მოვადგენთ იდეაზე მუშაობა? იდეაზე მუშაობდით ორი კვირის განმავლობაში, როცა გავიგეთ რომ ასეთი ჰაკათონი იგეგმება და გადავწყვიტეთ რომ ესეთი პროექტი გავაკეთებინა და დავიწყეთ ფიქრი. Მაგრამ ძირითადი სამუშაო მაინც ბოლო კვირაში შესრულდა. ინტერაქტიული გლობუსი გულისხმობს ციფრულ სამაგიდო თამაშს, რომელიც იქნება გათვლილი დაწყებითი კლასებისთვის, საბაზო საფეხურებისთვის და ანუ იქნება როგორც სათამაშო, ისევე სამეცნიერო. გლობუსი იქნება ჩვეულებრივი გლობუსის ფორმა, რომელიც იქნება სენსორულ ზედაპირზე, დაბლად სადგამზეც იქნება სენსორი და იქნება სხვადასხვა კითხვები, ინფორმაციები და ასე შემდეგ. სულ იღებდა 53 გუნდი მონაწილეობას, ძალიან ძლიერი მოწინააღმდეგე იყვნენ ძალიან კარგი იდეებით და რა ვიცი ძალიან დიდი გამოცდილება მივიღეთ ამ გუნდებთან ერთად მუშაობით. ნახაშნის საჯარო სკოლიდან ამ ჰაკათონში მონაწილეობას იღებდა ორი გუნდი. ამ ორ გუნდში შედიოდნენ ის მოსწავლეები, რომლებიც ტექნოლოგიური კლუბის წევრი მოსწავლეები გახლავთ. ძალიან მრავალფეროვანი იყო მათი იდეები, თუმცა შეჯერდნენ რა თქმა უნდა საერთო იდეაზე, იმუშავეს და შედეგიც დადეს ასე ვთქვათ, რომელიც ჩვენი სკოლისთვის იყო დიდი გამარჯვება, რადგან მოგვიტანა სახელიც, აგერ გვაქვს 5 არდუინოს კომპლექტი გადაეცემა ჩვენ სკოლას, რაც მხოლოდ ამ ბავშვებისთვის არ იქნება გამოყენებადი, ეს იქნება მთლიანად სკოლის მოსწავლეებისთვის ძალიან კარგი საშუალება, გაეცნონ ტექნოლოგიებს, კონდეთ შეხება ამ თანამედროვე სტანდარტებთან და რაც მთავარი არდუინოს გამოყენებით STEM პროექტების განხორციელებისთვის ძალიან დიდი შანსი გვეძლევა. ტექნოპარკის და ილიაუნის ერთობლივი პროექტის ფარგლებში გვაქვს სამი სკოლა, სადაც ფუნქციონირებს უკვე თითქმის ერთი წელია ტექნოლოგიური კლუბები. სწორედ ამ კლუბების ფარგლებში ახაშნის სკოლა მიიღო მონაწილეობა ჰაკათონში და გახდა გამარჯვებული. პირველ რიგში მათ ვულოცავ ამ გამარჯვებას და მომავალში მათ მხარდაჭერას უზრუნველყოფს ტექნოპარკი მთლიანად და ამ გამარჯვების ფარგლებში, პროექტის ფარგლებში, რაც იქნება ტექნიკური მხარდაჭერა საჭირო, რა თქმა უნდა ტექნოპარკი ამ მხარდაჭერას გამოხატავს.